ტახი კალაძეს სასამართლოს გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევს და ჯარიმის სახით დაკისრებული 16.954.900 ლარის გადახდას არაპირებს, როგორც ვეტერანმა ფეხბურთელმა და ქართული ოსნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა განაცხადა. თანხების დიდი ნაწილი, რომლებიც ბოლო თვეების განმავლობაში მისი ანგარიშიდან მოიხსნა, მამამის კარლო კალაძეს გამოჰქონდა. ხმარდებოდა ოჯახურ საქმეებს და პოლიტიკასთან კავშირი არ ჰქონდა. კალაძის თქმით, სულ საუბარია დაახლოებით 7 მილიონ ლარზე, საიდანაც უშუალოდ თვითონ 300.000 ლარამდე მოხსნა. თბილისის საქალაქო სასამართლომ გუშინ ქართული ოსნების მაჟორიტარობის კანდიდატი კახი კალაძე ადმინისტრაციულ სამართალ დამღვევასნო და 16.954.900 ლარი დააჯარიმა. სასამართლოს გადაწყვეტილებით კალაძეს უძრავ მოძრავი ქონებას დაუღადაღეს.